მე ვიგრძენი დარბაზი, კულისები და ყველა როგორ გაირინდა შენ როდესაც დაიწყე სიმღერა. ახლა მოდით ვნახოთ როგორ შეფასდება დღეს გიორგის გამოსვლა. 10 10 10 10 10 და აბა ველოდებით ნინოს გადაწყვეტილებას 9. ასეთი გადაწყვეტილება მიიღო დღეს ნინომ. მოდით შევაფასოთ ახლა უკვე სიტყვიერად გიორგი. ბატონო ბუბა, თქვენგან გვინდა დავიწყოთ გიორგის შეფასების მოსმენა. მე ამას მისი გულშემატკივარი ვარ მე. მისი გულშემატკივარი. იმიტომ რომ წინა იმაზე გამოსვლაზე რომ ამან იმღერა ვერიო ბიჭებო ვერიო. დიახ. საათი ნახევრის მერე დამერეკა გიაყანჩელ. შესანიშნავი. ბატონმა გიამ რა გითხრათ? ძალიან მოეწონა. მართლა? ესეც და ნოდარიკოც. ნოდარიკოც და ორივეს დავა. ეხლა დღეს ვინ გაიმარჯვებს ჩვენ ჯერ არ ვიცით, მაგრამ თავისთავად. ეკუთვნით ამათ უნდა იმღერონ.